ჩემი ჩაფლია სად არის ბავშვებო? მაგარია გუ ჩაფლია და გურეთინა. ფეხზე რომ ჩაისმენ შვილო ისა. ო! თქვენი ჩურტები რა თქმა ჩქიმ ჩაფლია გუმომიღაშო. და ვამ ნინა გაყოფინუასე. ო! სამარეკი ნეხრე ერთი წუთი ორეკენა. და სად არის დედაშენი კაცო დაურეკე ერთი. არ ვიცი მე დიდი ამ ბავშვებს მარა ვიყავი, არ მინდა ეს თბილისი, არ მინდა ეს მუშაობა. ო! მუერდნა თებახანე ხოროს ვაუჩ, დიდა ვაუს ეს და მუმათის ვაუ პაო, მინჯაშ რომ აიმნა სხვა. მარგანუ თქვა ვაიყვნე, მუთუ აიჩქნა თქვა. დომარეკაბე დაკაცუთი აქ თქვა ტელეფონი მუთუ ყვაყვაგი. ცისადა. ო ცისენა. მუჭალე დაჩქიმ ფუჩურაძღა. ო, კონჩკიდა ქოთომებ ჭალი გოჩქიმ, ჭალი გოვარ, ქუმუთხილიო ქოთომებს. ო! იმაში ძროხა მომიწველა მერე კიდე. რა ხდებოდა დღეს ბაზრობაზე, კომწიდა? დროჟი იყიდე? კვეთილ კვეთილ ყალმა ფინა ღოლამარ. კომიდა ჩქიმ ძღაბ კორეგდა. მერჩა უკვი ფარას. მურდუკულ ალგე ძვირუო მართალიო ძა დედა მაგ ხარტის მუმიჩ არ მარარე ვორებდი მაგ გეფხანგებუკ აზრის ვავრეკ შურო თაკ დორინას მა მუჭოი პიქანთიშ კონკიაზე შხა საქმეშა გირეკუმა ძა ინარე ჩქი მაჟა მოგელი რუსეთის ინანთინა მოსკოვს ისა ვიღაცა გაუცნია გოგო რა ვიღაცა რუსია რა ვიცი და ეს არის ორსულადარიო ისო ის გოგო ხო იცი შენ ეხა დამინეკა და ის და მომყავსო დედაო ცოლი არა შვილიო მეთქი ცისანა მუსმეჩი მოყავსო ვაი ოდოთ მაი პიცოხათი და ვერ უარ ისარმე ჩქიმ ოჯახის მეგრე ძაბიო წესიენ მოგო და და პატიოსან მოგო თიჩქუჩელი იფხადებულკუნ ო ისა იმ გოგოს უთხარი პაპაზე შვილსაც იძღავდა მა მომწესუნთინა და ორიშ გინასებენ მუშებას ვარე გოჯგირო კიბრება უღუნო სოდი ხაშერზე არაფერი კაცო თმინა ყველაფერს გაუკეთე მომისმინე პატიოსანი გოგო ხომ არის ის პაპაზის ეწევა გამიქინა და ქიმეთქი მცისანა ქორეგდა შულს და ვამოკო ეჯგუა მა ვამოკო მითი ის დიდა დერა გადაკა მოგე კუმუშო რუსეთა მოსკოვსა და მუდგეი შეფყადა ჩოკუციდა ო მეწონე თქიჩკინ ბოში ირო მოწონდ მუშევარო ო მუშე ვიფრენუ ხელბაზუხ და პარასხოლუაშო ოჯღურად მუშევა ყოდასიბო ო მომისმინე არ მიდა ეს რუსი ცისანა მა ვაბღოლად ის დღას მათი ჯოსურ ვაორებდო თქიმ თამხუთი შურს გიფუჩუა მა დღას იგვა ვაბღოლა თქი მოჯახის ვადური ვამოყვაზე წნევა მიღმა მთე დღას მუდგა პატიოს ამარდა და რუსე ვამოყო მარგარიტოს მუჭის რუსე მემიპონას წესია ქალიშვილ გირ დირ ძღაბოყო და თიქ ფარმაკოლოგიურ სნაკის ძღაბი მუჯოხოდის აგათუო და გურაფაო გურაფაშე გეჩიებუქ გათუო იმწკელა ჯგერ აბა აბა თე ამბე ოქორ დასინასე თი ჟაშხას მურჩქიმ ბოშ ო და კი შეფხადა მგან და თნაი ამბე საქმე ვითარება დიერ და ჩქიმ ფუჩურაძღა ქიმე ქიმე დავაი ხლა მეგიღასი თე ბაღანა